მიხეილ ჯავახიშვილი ჩანჩურა თავი პირველი ბოლოს ბევრი წვალებისა და ლაპარაკის შემდეგ პოლიციის ბოქაულმა აღმოაჩინა რომ 23 წელიწადია რაც პოლიციელი პეტროვი ბაზარში მსახურობს იქვე ცხოვრობს და აქამდე არც კი სცოდნია ჩანჩურას ნამდვილი გვარი და სახელი მუნჯი ჩანჩურა იქვე იდგა და ფიქრობდა რა ვქნა ეს სად მომიყვანეს ან რა უნდათ ჩემგან ჩანჩურას წოლოვანება სარწმუნოება ტომი და ხელობა ბოქაულისა და პეტროვისათვის საუკუნო საიდუმლოებად დარჩა როდის და რომელ ქალაქიდან ან სოფლიდან გადმოსახლდა უცოლოა თუ ცოლიანი იქნება შვილებიც აყავს იქნება ჯერ სამხედრო ბეგარაც არ მოუხდია ერთადლიან ჩანჩურას ან იქნება ჯერ შარშანდელი ხარჯიც არ გადაუხდია წონით ფუთნახევრიან გლახას აბა საიდან უნდა გაეგო ეს საიდუმლოება პეტროვს როდესაც ამისთანა სიბრძნე მხოლოდ ყოვლად ძლიერსა და ყოვლის მცოდნე პასპორტს უნდა სცოდნოდა რომელიც ჩანჩურას არ აღმოაჩნდა ეს კიდევ არაფერი ის როგორ გამოხდა რომ 23 წელიწადია რაც ჩანჩურა ქალაქში ცხოვრობს და პოლიციის დაფთრებში ჯერ ჩაწერილიც არ ყოფილა და ასეთის უკანონობით გაბრაზებულმა ბოქაულმა დაადგინა უცნობის ტომისა გვარისა და სარწმუნოების კაცი ჩანჩურა გადასახლებულ იქნას თავის სამშობლოში მაგრამ ცოტა ხნის შემდეგ როცა თვითონვე გაიგო თავის დადგინილების უაზრობა წარწერა წაშალა და ისევ პეტროვს მიუბრუნდა გაანთავისუფლე მაგრამ თვალყური ადევნე და თუ კიდევ მოიტაცოს ხორცი მაშინვე აქ მომიყვანე შენ კი ფრთხილად იყავი თორემ ეგრე როგორ შეიძლება ეს სამსახური კი არა ეგ 23 წელიწადი წადი მაგრამ გაფრთხილდი ჩანჩურამ 1 საათის წვალებისა და ბოქაულის ლაპარაკიდან რასაკვირველია ვერაფერი გაიგო მოღიმარე და გახარებული ჩანჩურა პაწაწინა და ჩქარის ნაბიჯით ისევ ბაზრისკენ მიცუნცულებდა პეტროვი დიდი სადანელის ნაბიჯით წინ მიუძღოდა და თან ფიქრობდა გამაგდებენ უეჭველად გამაგდებენ ან უარეს უბანში გადამიყვანენ და მაშინვე გადასწყვიტა რაც უნდა მიყონ თუნდ მომკლან სულ ერთია ამაღამ უეჭველად ერთი ქურდი ან სიცილისტი უნდა დავიჭირო არ დავიძინებ ორ დღეღამეს არ დავიძინებ და დავიჭერ თავი მეორე როდის და საიდან გაჩნდა ბაზარში ჩანჩურა არც ერთმა ბებერმა ყასაბმა არ იცის მაგრამ მთელი ბაზარი იცნობს მუნჯ ლილიპუტს ჩანჩურას ცემა ტყეპა მისი დილიდან საღამომდე ბაზარში ხეტიალი 12 წლის არტუშასთან და იმის მეგობარ ძაღლმურასთან მუდმივი ჩხუბი ყასბებისთვის ისეთივე ყოველდღიური ამბავია როგორც სალდათები დედაკაცები მზარეულები მათი მოტყუება წონაში და პოლიციელ პეტროვის ყვირილი ყველა ყოველდღე ხედავს მობუზულ ჩანჩურას მას მუშტის ოდენა მელოტი თავი აქვს უწვერულვაშო დაღმეჭილი ნაუჭებიანი და მიწისფერი პირის სახე პატარა ლობიოს ოდენა ღრმად ჩამძვრალი ზოგჯერ ნატირალი უფრო ხშირად კი მოღიმარე თვალები მაჯისისკე პირის სახეზე უფრო შავი და გამხმარი კისერი სამი გოჯის სიგრძე და ყავისფერი ტიტველა ფეხები და 10-ნაირი ფერის ძონძებისაგან შეკერილი შარვალი რომელიც იმდენად მოკლია რომ ისედაც ჯუჯა ჩანჩურას მუხლამდე ძლივს ღას წვდება არტუშას მეგობარი მურა ძაღლი ჩანჩურას შარვალს საშინლად ემტერება ამიტომ შარვალის პატრონს იმის დაკერებაზე ბევრი დრო ეკარგება ჩანჩურამ ძალიან კარგად იცის რომ უშარვლოდ გარეთ გამოსვლა არ შეიძლება რადგან მისი მეორე და მურაზე უარესი მტერი პოლიციელი პეტროვი მათრახით დაედევნება და ბაზრიდან გააგდებს ეს კი ჩანჩურასთვის უდიდესი სასჯელია რადგან ჯერ ერთი ვინ იცის ბაზრის იქით არის რამე თუ არა და თუნდაც იყოს უეჭველია ყასბები მაინც არ იქნებიან და რომ იყვნენ კიდევაც ისინი ჩანჩურას არ იცნობენ და მაშა სადამე არც გულღვიძლის ნაჭრებს მისცემენ ერთხელ ჩანჩურას ვიღაცამ ორი დაგლეჯილი და დამპალი ქალამანი აჩუქა მაგრამ იმავე საღამოს მურამ წაართვა მას აქეთ ჩანჩურასთვის არავის აღარაფერი უჩუქებია თუმცა არა
ერთ დროს ჩანჩურას ქუდის მსგავსი ტყავის ნაგლეჯიც ჰქონდა. ისიც ნაჩუქარი, მაგრამ არა, ის საძაგელი მურა. Რა სულ ჩანჩურას ტყავეულობას კანჭებსა და შარვალს ემტერება. არც მურა და არც პეტროვი ისე ძლიერ არ აწუხებენ ჩანჩურას, როგორც ერთი ბებერი ყასაბის დარჩოს 12 წლის ბიჭი, ეშმაკი არტუშა. ერთხელ ჩანჩურამ, რა თქმა უნდა, არ იცის რამდენი წლის ან დღის წინათ მოხდა ეს ამბავი. ერთხელ ჩანჩურამ ჩვეულებრივად ცხვრის ფილტვის მოტაცება განიზრახა. ბებერი ყასაღი დარჩო დახთან იდგა და პურსა სჭამდა. ჩანჩურამ ფილტვი აიღო, უბეში ჩაიდო, მობრუნდა და გაქცევა დააბირა, მაგრამ ამ დროს, სწორედ ამ დროს აიდანღაც საძაგელი არტუშა ამოძურა, ჩანჩურას გზა გადაუღობა, დიდი საყასბო დანა მოუქნია და მას შემდეგ ჩანჩურას 10-ის მაგივრად 8 თითიღა დარჩა. თავი მესამე. ბაზარში ყველაზე ადრე ჩანჩურა გამოდის და ყოველ დღე მხოლოდ იმას ხედავს, რომ დუქნებში დილით აუარებელი ხორცი აწყვია. მერე ყასბები ამოდენა ხორცს ნაჭერ-ნაჭერს სჭრიან და ვიღაცებს ურიგებენ. საკურველი ის არის, რომ ყასბები ჩანჩურასავით კი არ უტყაპუნებენ თავში, არამედ თავაზიანად დუქანში შეჰყავთ, ხორცის უშველებელ ნაჭრებსაც აძლევენ და ზრდილობიანადაც ისტუმრებენ. მართალია, ვიღაცეები ყასბებს სამაგიეროდ შავსა და თეთრ ჟესტის ნაჭრებს აძლევენ, მაგრამ მაინც საკურველია, რათ უნდა ყასბებს ეს ჟესტის ნაჭრები? ჩანჩურას კარგად ახსოვს, რომ ერთხელ იმანაც იპოვნა ქუჩაში ასეთი თეთრი, მრგვალი ნაჭერი, მაგრამ მეპურე სიმონამ წაართვა და სამაგიეროდ თეთრი პურის დიდი ნაჭერი მისცა. ეს თეთრი პური, მას აქეთ ჩანჩურას მისი გემო აღარ უნახავს. საკურველი არ არის, რომ არტუშაც სწორედ ისე იქცევა, როგორც ხვები, მაგრამ მურას რაღა ღმერთი გაუწყრა, რომ ჩანჩურას გარდა არავის ფეხებსა და შარვლებს არ ემტერება. ჩანჩურას რამდენჯერმე უნახავს, რომ ვიღაცეებს მურასთვის კარგებიც წაუთაქებიათ, მაგრამ ძაღლს იმაზე კბილები არ უხმარია. პირიქით, ისეთ ტირილსა და წკმუტუნს მოჰრთავდა, რომ მისი მეტოქე ჩანჩურაც კი შეიბრალებდა ხოლმე და ღიმილით მასთან ნუგეში საცემად მივიდოდა. მაგრამ სხვის ჯავრს უმადური მურა ყოველთვის ისევ ჩანჩურაზე ამოიყრიდა ხოლმე. სანამ ბაზარში ხალხი ირევა, ჩანჩურა ქუჩის თავში დადის. ბოლოში გასვლა საშიშოა, რადგან პეტროვი ყოველთვის იქაც დგას და თუ ჩანჩურა დაინახა, უეჭველად გამოუდგება, მათრახის ქნევას დაუწყებს და ყვირილმუქარით ერთ ალიაქოც ასტეხს. Я тебе покажу. და მათრახის ქნევით ნახევარ საათობით დასდევს ფშიერ ჩანჩურას, მაგრამ არშინ ნახევრიან ჩანჩურას მადლობა უფალსა, მარდი ფეხები აქვს. ჩანჩურას ტროტუარზე გავლა პეტროვისაგან სასტიკად აკრძალული აქვს. ჩანჩურამ ისედაც იცის, რომ ხალხში გარევა არ შეიძლება, ამიტომ ყოველთვის შუა ქუჩაზე დადის. ამის გამო მეეტლებისა და მედროგეებისაგან ყოველ დღე მრავალი შოლტი ხვდება, მაგრამ ამას ჩანჩურა ყურადღებას არ აქცევს, რადგან ალბათ მას შოლტიც ისევე ესაჭიროება, როგორც ყასბების მუშტები, პატარა ბიჭების სილები, პეტროვის მათრახი, მურას კბილები და არტუშას 1000-ნაირი ოინები. როცა შუადღე გადადის და ყასბები ხორცის დარიგებას ათავებენ, მაშინ ჩანჩურას დროც მოდის. ჩანჩურას ერთი მსხვილი და წვეტიანი მავთული აქვს. ყასბებმა ამ შამფურის წართმევა რამდენჯერმე სცადეს, მაგრამ ამაოდ. ჩანჩურა თავს მოიკლავს და ამ შამფურს არავის დაუთმობს. ეს შამფური ჩანჩურას შუადღემდე სადღაც აქვს დამალული. შუადღის შემდეგ კი ბაზარში გამოაქვს, რომელიმე დუქნის წინ აიტუზება და დამნაშავის ღიმილით მურასებურის წკმუტუნით ყასაბს თავის მოსვლას ატყობინებს. თუ ღიმილით და წკმუტუნით ვერას გახდა, შამფურს ნელ-ნელა ფანჯარაში შეაპარებს, ხორცის რომელსამე ნაჭერს ჩხულეტას დაუწყებს და თანდათან წკმუტუნსაც მოუმატებს. თუ ყასაბი კარგ გუნებაზეა, ჩანჩურას კისერში ხელს წაავლებს, ციბრუტივით დაატრიალებს, ორიოდესაც წაუთაქებს და სამაგიეროდ ფილტვის პაწაწინა ნაჭერს მიუგდებს. ჩანჩურა ამ ნაჭერს დამპალ ჩვარში გაახვევს, უბეში ჩაიდებს და მეორე ყასაბს ეწვევა. თუ კარგი დარია,
და კარგი ვაჭრობაც იყო და მაშასა და მე ყასბებიც კარგ გუნებაზე არიან, ყველანი მუშტით ან სილით მიესალმებიან, სამაგიეროდ ფილტვის ნაჭრებსაც მისცემენ და გაისტუმრებენ, მაგრამ რადგან ერთსა და იმავე დროს კარგი ვაჭრობაც და კარგი დარიც იშვიათია, ამიტომ ჩანჩურაც თავის პატარა მუცელს ძალიან იშვიათად აძღობს. როცა ჩანჩურა 10-ოდე ფილტვის ნაჭერს შეაგროვებს, მაშინვე შინისკენ წასასვლელად გაემზადება, მაგრამ არა, რაღაც სწორედ ამ დროს გადაუდგებიან ხოლმე წინ გახარებულ ჩანჩურას არტუშა და მურა. ჩანჩურამ რასაკურველია კარგად იცის რა განსაცდელიც მოელის იმის დღევანდელ სადილს, ამიტომ არტუშას და მურას დანახვაზე მაშინვე ქვეით გაიქცევა, მაგრამ საშინელი სისწრაფით მოელვარე ფეხის გულებს კვალ და კვალ მისდევენ არტუშა, მურა, მისი მხიარული წკმუტუნი, ყასბების რახრახი და პეტროვის ჭექა. Я тебе покажу. Я тебе покажу. ჩანჩურამ იცის, რომ არტუშას და მურას ვერსად წაუვა, ამიტომ ცოტა ხნის შემდეგ მტვრიან ქუჩაზე პირქვე დაეცემა და ორივე ხელით ჩვარში გახვალ ფილტვის ნაჭრებს ებღაუჭება, მაგრამ ამაოდ არტუშა ზურგზე დააჯდება, მურა კისერზე, ცოტა ხანს შეისვენებენ, შემდეგ არტუშა სულგანაბულ ჩანჩურას გულაღმა გადმოაბრუნებს, ხელებს დაუჭერს და თავის მეგობარს განკარგულებას მისცემს. მურკა, ისში, იპოვე. მურაც ჩანჩურას პირდაპირ უბეში ეცემა, დაუწყებს კბენას, კაწვრას და ცოტა ხნის შემდეგ გამარჯვების ნიშნად ჩვარში გამოხვეულ ნადავლს ზევით მოარბენინებს. ყასბები გამარჯვებულსა და ამაყად მომავალ მურას სიცილ ხარხარით და ტაშით აჯილდოებენ, ხოლო დაღონებულსა და თვალცრემლიან ჩანჩურას აქეთ-იქით უყვირიან, ჰაი შემართლაც და ჩანჩურავ შენა. ი პატარა ძაღლმა როგორ გაჯობა შესაწყალო შენა? ჩანჩურა მტვერსა და ცრემლებს იწმენდავს და მეორე დღემდის ხორცის თხოვნას ვეღარ ჰბედავს. არტუშა ჩანჩურას დიდ ცხვირსაც ძალიან ემტერება, ხშირად მოღიმარე ჩანჩურას ცხვირში ხელს წაავლებს, დუქნიდან დუქნამდე დაჰყავს და წვრილი ხმით გაჰკირის. მოწყალება მიიღეთ, ღმერთმა დიდხანს გაცოცხლოთ, გაგზარდოთ, ღმერთმა გადღეგრძელოთ, ღმერთმა ჩანჩურას ხნისა მოგყაროთ, მოწყალება მიიღეთ. საწყალ ჩანჩურას 3 დღე არაფერი უჭამია, მოწყალება მიიღეთ. ღმერთი მოგცემს, ღმერთი, უპასუხებენ ზოგიერთები, ზოგნი კი ისევ ფილტვის ნაჭრებს აძლევენ, მაგრამ რა ჰქნა საწყალმა ჩანჩურამ, საძეგელი მურა იქვე დარბის და არტუშას ცოტა ხნითაც არ აჰშორდება. ზოგჯერ კიდევ ჩანჩურას გრძელ კანაფს გამოაბამს ყელზე, ბაზარში დაჰყავს, ტაშს უკრავს და მღერის. ჰაი მაიმუნ მაიმუნ, ოინ მაიმუნ მაიმუნ. ჩანჩურაც თამაშობს, ორივე ხელს მაღლა იშვერს, ერთ ადგილზე ტრიალებს პატარა ფეხებს აქეთ-იქით იქნევს და განუწყვეტლივ იღიმება. მურა კი ჩანჩურას გარშემო უვლის, მხიარულად წკმუტუნებს, ჰყებს, უკანა ფეხებზე სდგება და Служусь. აკეთებს. ყასბები ტროტუარზე დგანან, პატარა ბიჭები ცირკს დასდევენ, ყველანი ხარხარებენ და ჰყვირიან. მალადეც ჩანჩურ, მალადეც, მალადეც. ჩანჩურას ესმის ქება და უფრო სცდილობს, ხტის, წკმუტუნებს და თავის პაწაწა ხელფეხს. უფრო მეტის სიფიცხით იქნევს. ცირკი რომ გათავდება, გახარებული მურა წითელი ხორცის ნაჭრებს შეექცევა, დაღონებულ დაღლილი ჩანჩურა კი იქვე დგას, მურას შურით შესცქერის და ტუჩებს აცმაცუნებს. თავი მეოთხე. ჩანჩურას მტრების გარდა მეგობრებიც აჰყავს. აი მაგალითად მეპურე სიმონა ჩანჩურას მეგობარი რომ არ ყოფილიყო, განა თავის თბილ სათონეში ყოველღამ დასაძინებელ ადგილს მისცემდა, განა დღეში რამდენჯერმე თბილ წყალს დაალევინებდა და ქვასავით გამხმარ პურს აჭმევდა, ჩანჩურას კარგად ახსოვს ის დრო, როცა სიმონამ ერთი დაგლეჯილი ტომარა აიღო, თავისა და ხელების ამოსაყოფად ორივე კუთხე და შუაგული ამოუჭრა. შიგ ჩანჩურა ჩასვა და ახალი ტანის ამოსით ბაზარში გაისტუმრა. მართალია, ჩანჩურასაგან აშოვნი ხორცის უმეტეს წილს სიმონა სჭამს, მაგრამ სად 10-ოდე ფილტვის ნაჭერი და სად ფიცრულ სათონეში ღამის გათევება. ამ ცოტა ხანს ბაზარში დიდი სასწაული მოხდა. ერთი კვირა იქნება, რაც არტუშა
და მურა ჩანჩურას დაუმეგობრდნენ. არტუშას ყოველ საღამოს მურა და ჩანჩურა სადღაც მიჰყავს და უკან მხოლოდ 1 ან 2 საათის შემდეგ ბრუნდებიან. მურა ყოველთვის წინ მიდის და პირით ხელსახოცში გამოკრული ფილტვი მიაქვს. უკან არტუშა და მოღიმარი ჩანჩურა მოსდევენ. არტუშას არავინ ეკითხება, სად ან რად დაჰყავს თავისი მეგობრები. ყველამ კარგად იცის, რომ რამდენიმე დღის შემდეგ ახალ შტუკას ვნახავს და ამიტომ მოთმინებით უცდის არტუშას ცირკს. 3 დღეა, რაც ჩანჩურა აღარც ხორცს ათხოვლობს და აღარც სიმონას გამხმარ პურსას სჭამს. მხოლოდ ჩვეულებრივად ქუჩაში დახეტიალობს და საღამომდე ახალ მეგობრებს უცდის. თავი მეხუთე. ზაფხულის ცხელი დღე იყო. ყასბებმა ისადილეს, იქაურობა მოჰგავეს, ტროტუარები მოორწყეს და მოსვენებას მიეცნენ. ზოგი დუქანში სთვლემს, ზოგი ისევ მუშტარს ელოდება, ზოგნი კი დუქნების წინ დამსხდარან და ცალიყბით მოპირდაპირე ყასბებს ელაპარაკებიან. თელ ბაზარში მოძრაობა შესწყდა, ყველა ისვენებს, იშხლართება და მაძღრად ამთქნარებს. უცებ ქუჩის ბოლოს რაღაც ხმაურობა და სიცილი გაისმა. დუქნების წინ რამდენიმე ყაზბის ბიჭმა გაირბინა. ცირკი, ცირკი! დაიძახეს აქეთ-იქიდან და ეს ამბავი უმალვე მთელ ბაზარს მოედო. ხალხი ქუჩდება. ცოტა ხნის შემდეგ ბებერი ყაზბებიც დაიძრნენ. ქუჩის ბოლოს ხმაურობამ და სიცილმა იმატა. ყველა იქით გარბის, საცა უკვე 100-ოდე კაცი შეგროვილა. შუაში ჩანჩურა, მურა და არტუშა ჩაუყენებიათ და იცინიან, ხარხარებენ, ყვირიან. გაცხარებული არტუშა აქეთ-იქით დარბის, შამფურს იქნებს და გაჰკირის. განი, განი, განი! როცა ხალხმა განი მისცა, არტუშამ ქუდი მოიხადა და ყველას ჩამოუარა. თითო შაური, აბა, მოწყალება მოიღეთ, თორემ 4 დღეა ჩანჩურა მშიერია. თითო შაური, ჩამოდით, თითო შაური. აქეთ-იქიდან შაურიანები და 2 კაპიკიანები ბლომაც სცვიოდა არტუშას ქუდში. ჩასუქებული და სიცხისაგან გაწითლებული ყაზბები ტროტუარზე იდგნენ და თუმცა ჯერ არავინ იცოდა ახალი შტუკა, მაინც ყველანი წინდაწინვე იცინოდნენ და ყვიროდნენ. აბაჰა, არტუშ, შაური მოგეცი და შენ იცი როგორ ცირკსაც მაჩვენებ, არტუშ, იმედი არ გამიცრუო, თორემ ღმერთმანი, შენ მაგივრად ჩანჩურას ვცემ, აი? არტუშამ ჯიბიდან წითელი სისხლიანი ფილტვი ამოიღო. ორად გასჭრა, ქუდში ჩაიწყო და ტროტუარზე ჩამოჩდა. სანამ არტუშა ფილტვს ასჭრიდა, მურა იმის წინ იდგა, ტუჩებს ილოკავდა, კუდს იქნევდა, მოუთმენლად ტოკავდა და წკმუტუნებდა. ჩანჩურას ორივე ხელით პატარა და ღრმად ჩამძურალი მუცელი ეჭირა, ტოკავდა, ჰკანკალებდა, იცინოდა და თავის წვრილსა და სრულიად მისუსტებულ ხმას 1000-ნაირად უქცევდა. მისი სიცილის მაყურებლებიც თავს ვერ იმაგრებენ და გულიანად ხითხითებენ. არტუშამ ფილტვის 1.5 აიღო და დაიძახა. აბა მურა, ყოჩაღად იყავი, თორემ თავდაყირა და ჰკიდავ. მურა 1 ნახტომით ჩანჩურას გვერდით ამოუდგა და უფრო უარესად დაიწყო ტოკვა, კუდის ქნება წკმუტუნი და ყეფა. ჩანჩურამ დაიმკლავა, სიცილი შესწყვიტა, ერთი ფეხი წინ წასდგა და არტუშას ისე ჩააცქერდა, თითქოს საცაა გადახტება და მოპირდაპირეს ერთი დარტყმით ძირს დასცემსო. ხალხი მიხვდა შტუკას, დაიძრა და ყვირილ ხმაურით წამოვიდა. ჩანჩურ, მაგრა დადეგ, ყოჩაღად იყავ, ყოჩაღად, შედალეულო შენა, ჩანჩურ არ შემარცხინე, თორემ ვაი შენი ბრალი. ჩანჩურამაც თითქოს წაქეზება გაიგო, თავის მომხრეებს კბილები დაუკრიჭა, თავის დაქნებით გამარჯვების იმედი მისცა და ფეხი შეიცვალა. მურა, შეპატრონძაღლო შენა. პირდაპირ ცხვირში ეცი მაგ ჩანჩურას, მაგას ისე თეთქვე ეგ ჩანჩურა, რომ სუ თავბედი იწყევლოს. მურამ გაიგო, რომ იმას ჩანჩურაზე მეტი მომხრე ჰყავდა და უფრო გაგულადდა. მურა ჩემი ფალავანია, დაიძახა არტუშამ. არტუშას ფალავანი ერთ ადლზე შეხტა. ჩანჩურა ჩემი ფალავანია, მურა ჩემია, ჩანჩურა ჩემია, ჩანჩურა. ყვიროდა ხალხი და ყველა სიცილით და ხელების ქნევით ამხნევებდა და აქეზებდა თავის ფალავანს. ზოგიერთებმა ნიძლავიც დასდეს. მურა, დაიძახა არტუშამ და ის ხელი, რომელშიც ფილტვი ეჭირა, მაღლა ასწია. მურა უკანა ფეხებზე ჩაცუცქდა, არტუშას დააცქერდა და გაშეშდა. ყვირილი და სიცილ ხარხარი
ერთი წამით შესწყდა. არტუშამ ხელი აიქნია ფილტვის ნაჭერი. ჰაერში ააგდო და დაიყვირა. მურა, შეხტი! მურა მისკუპა. თვალის დახამხამებაზე ჩანჩურას მხარზე მოაჯდა, მერე იქიდანაც ნახევარ ადლის სიმაღლეზე შეხტა, მაგრამ უკანვე გადმოვარდა. ფილტვი, ჩანჩურა და მურა ერთად დაეცნენ მიწაზე. იმავე წამს ბრბომ ჰაერი შეანძრია. მურა და ჩანჩურა მტვერში გორაობენ, ფართხალებენ და გაცხარებით იბრძვიან. ფილტვის ნაჭრის ერთი ნახევარი მურას უჭირავს პირში, მეორე ნახევარი და თვითონ მურა კი ჩანჩურას, რომელსაც ერთი ხელი მურასთვის ყელში წაუჭერია და მის დახრჩობას ცდილობს. მეორე ხელით კი ფილტვს თავისკენ ეწევა. არიქა, ჩანჩურა, არიქა! დაახრჩე, ჩანჩურ, დაახრჩე! ზეზე ადექიშე, ჩანჩურავ შენა. აპაპაპა, ადგომა არ შეიძლება. მურა შეპატრონძავლო შენა. არ გაუშვა. ყველანი ჰკირიან, წინ მიიწევენ, იგინებიან, ხელებს იქნევენ, ერთმანეთზე იწევენ და ერთმანეთს იჭერენ. ერთ ბიჭს პირში 4 თითი ჩაუდვია, მტვერში ამოგორებულ ჩანჩურას და მურას გარშემო ურბენს და რაც ძალი და ღონე აქვს უსტვენს. განი! შჭყივის არტუშა თან ციბრუტივით ტრიალებს, ბურთივით დახტის და ჩანჩურას მომხრეებს შამფურით ფეხებში სცემს. ნუ იცემები თორემ, სუკმილებს ჩაგამტვრებ, ნელაშე ვირთაგვა შენა. არტუშ დაჰკა, აქეზებენ მურას მომხრენი და არტუშაც გაორკეცებული სისწრაფით დარბის, შამფურს ელვასავით იქნევს და ხრინწიანი ხმით ყვირის. უკან, აბა, განი! მურა თანდათან სუსტდება. ყვირილმა იმატა, ყასბებს მეტი სიცილისაგან თვალები დაეხუჭათ, ჩვრებივით ჩამოშვებული ლოყები აუწითლდათ, ძარღვები დაეჭიმათ და მთელი ტანი უფამფალებთ. მთელი ბაზარი გრგვინავს და ზანზარებს. პატარა ბიჭი მებრძოლთ ისევ გარშემო ურბენს და უსტვენს. იქვე ჩანჩურას და მურას მომხრენი ჩხუბობენ. გამარჯვებამ თითქოს ჩანჩურასკენ გადაიწია. არ გაუშვა. ჰაი, შესამგლებ შენა. ჰარიქა, ჩანჩურ, ჰარიქა. მურამ ფილტვის ნაჭერს პირი გაუშვა. ძაღლის მომხრებმა კიჟინი დასცეს და წინ წაიწიეს. ჩანჩურამ მტვერში ამოსვრილ ხორცს ხელი დასტაცა და თავის პირისკენ გააქანა. მურა გაკაპასდა, გაცეცხლდა, გაწიწმატდა, ერთი ნახტომით ჩანჩურას ზედ თავპირზე დააჯდა და ხორცის მეორე ნახევარს ეცა. შენი ჭირიმე შენი? ჩანჩურ, შეჭამე, შეუბედურო შენა. ცხვირში ეცი, ცხვირში მაგ ჩანჩურას მაგას. მურამ თავის მომხრეთა ბრძანება გაიგო. ფილტვს პირი გაუშვა და ჩანჩურას ეცა. ჩანჩურას ფილტვი ისევე პირში ეჭირა და გორაობდა, ხან პირქვედა, ხან გულაღმა წვებოდა. ორივე ხელით თავპირს იფარავდა და მხიარულად წკმტუნებდა. მურა გარშემო ურბენდა, კბილებს აწკაპუნებდა, წინა ფეხებით თავპირს აკაწრავდა და ჰყებდა. მალე მურა და ჩანჩურა თავიანთ გორაობით და ფართხელით აყენებულ მტვერში გაეხვივნენ. ყასბებმა სიცილს ვეღარ გაუძლეს. ვაიმე დედა, მოუკვდი მიშვილეთ. შეშმაკო შენა. ჩანჩურ, შენ გაგიწყრე, შენი გამჩენი, აჰა, განი. მურა, შენ გენაცვალე შენა. ჩანჩურ, შეუბედურო შენა, დაახრჩე რაღა ეგ წუწკიეგა. ყველანი აირივნენ, ატოკდნენ, შეჯგუფდნენ და მებრძოლთ ერთი ადლი ადგილიღა დაუტოვეს. მტვერი გაიფანტა და ფალავნები ისევ გამოჩნდნენ. ჩანჩურა გულაღმა იწვა, ორივე ხელი მურასთვის ყელში წაეჭირა, ფეხებს იქნევდა, ფართხალებდა, ღმუოდა. მურა ჩანჩურას გულზე აჯდა და მისი დიდი ცხვირი კბილებით ეჭირა. ფილტვი იქვე მტვერში ეგდო, ხალხმა კიჟინა დასცა და წინ წაიწია. აჯობა, გააშველეთ! დაიყვირა უმეტესობამ და გასაშველებლად გაიწია. ჯერ არა, ვერა, ყვიროდნენ ჩანჩურას მომხრენი, მაგრამ ვიღაცა მურას ხელი დაავლო, ჩანჩურას ცხვირს ძლივს ააგლიჯა, პირსისხლიანი ფალავანი ჰაერში აისროლა და მიაძახა. მურას გაუმარჯოს, ურა! გვინავდა ხალხი და შიშისაგან შეშლილ მურას ზევით ისროდა, ჰაერშივე იჭერდა და ისევ ისროდა. გამარჯვებულნი ზევით წამოვიდნენ, წინ პატარა ბიჭები მორბოდნენ, ერთმანეთს ეჯიბრებოდნენ, ყირამალას დგებოდნენ და ხელებზე დადიოდნენ. ზოგნი კიდევ ძალზე მოკუზულიყვნენ, პირში თითები ჩაედოთ,
ხალხში თაგვებივით დაძვრებოდნენ და უსტვენდნენ. იმათ ერთი პატარა ბიჭი მისდევდა, რომელსაც ტალახში ამოსვლილი ფილტვი ნადავლივით თავზე დაედო და ნელი და ამაყი ნაბიჯით მოდიოდა. გამარჯვებული არტუშა წინ მიუძღოდა, ლოტბარივით შამფურს იქნებდა და ხრინწიანი ხმით მღეროდა. მოვდივართ მოგვიხარიან, მოგყავს წითელი მურაო. თავი მეექვსე. ბოლოს დამარცხებული ჩანჩურაც წამოდგა. ყურიდან, შუბლიდან, ცხვირიდან და ხელებიდან სისხლით ქრიალით ჩამოსდიოდა. მტვრით და სისხლით შეთხუპნილი სახე უფრო დაეღმიჭა. თვალებიდან ცრემლის მსგავსი სითხერამ წამოედინა და ყელიდან ტირილის მაგვარი წყმუტუნიც ამოხდა. ჩანჩურას ერთმა ხელი ჰკრა, თავში ჩაარტყა და ზიზღით მიაძახა. ჰაი შეუბედურო შენა, ერთი კიდევ ჩაარტყი ჩემ მაგივრა და მაგ ჩანჩურას მაგას, მიაძახა მეორემ. პირველმა ჩანჩურას ერთი კიდევ წაუთაქა, მერე კისერში ხელი მოავლო, ციბრუტივით დაატრიალა და გაუშვა. თავბრუ დახვეული ჩანჩურა ხუთიოდე ნაბიჯზე გადავარდა. მერე ხელმეორედ წამოდგა. თვალებიდან და ტუჩებიდან სისხლისა და ცრემლის ტალახი მოიწმინდა და ყვირილ ხარხარით და სიმღერით მიმავალი ხალხი რომ დაინახა, თავის სიცოცხლეში პირველად ამოიოხრა ადამიანურად. ურა, ურა! ისმოდა ქუჩის ბოლოში. ურას ძახილი, არტუშას სიმღერა, ბიჭების სტვენა და გამარჯვების კიჟინა ჩანჩურას მომხრეებს შურსა და ჯავრს ჰგურიდა. ჩანჩურა კი ცრემლებს იწმენდავდა და მურასავით წყმუტუნებდა. ქუჩის კუთხიდან უცებ პეტროვი გამოვარდა და იმოდენა ხალხი რომ დაინახა, საჩქაროდ ისევ სახლს მიეფარა და ხანგრძლივი ძლიერი სტვენა ასტეხა. ცოტა ხნის შემდეგ ისეთივე სტვენა მეორე მხარეს განმეორდა, მერე მესამე და მეოთხე ადგილიდანაც პასუხი გასცეს. რამდენიმე წუთის შემდეგ პოლიციელნი პეტროვის წინამძღოლობით ხალხისკენ მირბოდნენ. ხალხი ჯერ გაჩუმდა, მერე ალაპარაკდა და ისევ სიცილ ხარხარი ასტეხა. გასპადა, რასხადის? ყვიროდა შეშინებული პეტროვი და როცა ერთ ადგილზე გაშეშებული ჩანჩურა დაინახა, მათრახის ქნევით და მუქარით პირდაპირ მისკენ წამოვიდა. Я тебе покажу, это ты накуролесил, шут окаянный. ჩანჩურა გასაქცევად მიბრუნდა, მაგრამ იმისკენ მომავალი მეორე პოლიციელი რომ დაინახა, ქუჩის მეორე მხარეს გადაირბინა, თავი დახუნა და იქით გაიქცა, საცა ლაპარაკით და სიცილით ხალხი იშლებოდა. პეტროვი ჩანჩურას გამოუდგა. ხალხმა რომ გამოქცეული ფალავანი დაინახა, კიჟინა დასცა და ხარხარით წინ გადაეღობა. ჰარიკა, მურა! დაიძახა ვიღაცამ და ჩანჩურამ ერთხელ კიდევ იგრძნო მურას გამარჯვებული კბილები. ჩანჩურამ თავი უფრო დაბლა დახუნა. თავპირზე ხელები აიფარა და შიქშუა ხალხში შევარდა, მაგრამ ყასბების მუშტებმა მაშინვე გამოატრიალეს. ჩანჩურამ უკან გამობრუნება სცადა, მაგრამ იქვე რომ პეტროვი და მისი მათრახი დაინახა, უკანასკნელი ძალღონე მოიკრიბა, მუშტების შუაგულში შევარდა, წრე გაარღვია და თავდახრილი პატარა ქუჩაში შეგორდა, მაგრამ იმავე დროს მკერდში ისეთი ძლიერი ტკივილი იგრძნო რომ შემდეგ რა მოხდა, ვეღარაფერი გაიგო. ხალხმა ერთხმად დაიგმინა, ერთი წამით სიჩუმე ჩამოვარდა. შემდეგ ყველანი იქით გაიქცნენ, საცა ორი დიდი ცხენის ქვეშ ჩანჩურა შავი კუნძივით გორაობდა. ცხენები ჯერ შესდგნენ, შემდეგ ერთ ადგილზე ტოკვა დაიწყეს, მერე გაიწიეს და ფქვილით სავსე დროგი ჩანჩურაზე გადაატარეს. ხალხი ერთ ადგილას შეკუმშდა და სდუმდა, მათ შუა ჩანჩურა ტვერსა და სისხლში ფართხალებდა, იგრიხებოდა და ხმუოდა. დამარცხებულ ჩანჩურას გვერდით გამარჯვებული მურა ჩაცუცქებულიყო და თავის მტერს გაოცებით დასცქეროდა. შემდეგ ხალხიც ალაპარაკდა და აყაყანდა. ცოტა ხნის შემდეგ პეტროვიც მოვიდა. Господа, расходись. Ну что тут интересного? Ну, расходись. მშვიდობიანად ურჩევდა მშვიდობის მცველი და ხან ერთსა და ხან მეორეს სუსტად მათრახს ჰკრავდა. ერთმა პოლიციელმა მედროგე და იმისი ცხენები პოლიციაში წაიყვანა. პეტროვმა და მეორე პოლიციელმა ჩანჩურა ასწიეს
ეტლში ჩასდეს და სადღაც გაისტუმრეს. მიმავალ ეტლიდან ცოტა ხანს კიდევ მოისმოდა ჩანჩურას მისუსტებული წყმუტუნი, შემდეგ ყველაფერი მისწყდა. 10 წუთის შემდეგ პეტროვი მშვიდობიანობის ნამდვილ დამრღვევს მურას დასდევდა. ნამდვილი დამნაშავე პეტროვს გარშემო ურბენდა, ეთამაშებოდა, მხიარულად ხტოდა, ყებდა და პეტროვის გასაჯავრებლად ზოგჯერ წინ უცუცქდებოდა, სლუშს უკეთებდა. პეტროვი დამნაშავეს ზანტად დასდევდა, მათრახს უქნებდა და ღიმილით ემუქრებოდა. "Ну, поймаю ж тебя, поймаю же тебя, тогда берегись. И отдую же я тебя, вот отдую." ხალხი ისევ გულიანად იცინოდა და თავის საყვარელ ფალავანს უფრო და უფრო აქეზებდა. "ყოჩახ, მურა, მალადეც, მურა. უკბინე, მურა, ცხვირში ეცი, ცხვირში." მურაც დახტოდა, ყებდა და ისევ სლუშს აკეთებდა. თავი მეშვიდე. მეორე დღეს პეტროვი ბოქალმა დაიბარა და უთხრა: "გუშინ სავად მყოფოში ვიღაც ჩანჩურა მოკვდა. ამბობენ, ვითომ ის კაცი შენს უბანში ცხოვრობდა, ამიტომ შენი მოვალეობა დღესვე გაიგო ჩანჩურას. ნამდვილი გვარი, სახელი, ხელობა, სარწმუნოება, ტომი და ცოლიანი იყო თუ უცოლო, ან დარჩა რამე თუ არა, ისიც გაიგე, საიდან და როდის ჩამოვიდა ის ჩანჩურა ჩვენს ქალაქში და არც მისი წლოვანება დაგავიწყდეს. ყველაფერი დაწვრილებით დაწერე და დღესვე მომიტანე. წადი." დაღონებული პეტროვი ბაზრისკენ მოდიოდა და ფიქრობდა: ახლა კი ნამდვილად გამაგდებენ, უეჭველად გამაგდებენ. თუ ამ აღამვე 2 ქურდი ან 1 სიცილისტი არ დავიჭირე, დილაზე ნამდვილად გამაგდებენ, უეჭველად გამაგდებენ. 1903 წელი.